შენი მიწავ ჩემო ვინც კი იცის გემო როგორ დავიჯერო თავს არ შემოგევლოს იმერეთო ქვემო იმერეთო ზემო სიყვარულო ჩემო სიხარულო ჩემო ძამაგურულებო ჯიმა სამეგრელო ძმაო ქართლკახეთო მესხეთ ჯავახეთო მარნის ჩვენის ეშხი მტერსაც ჩავაცეცხლოთ ოღონდ ჩვენ საქმეში ნაკლებ ჩავახედოთ დიდგორისა ველო ახლაც ცრემლის მგვრელო კწანისისა ველო დღესაც გულის მკვლელო რაღა გავაგრძელო მთელი საქართველო სასოებავ ჩვენო რა ვქნა რა გიშველო შენი მიწავ ჩემო ვინც კი იცის გემო როგორ დავიჯერო თავს არ შემოგევლოს.